much for being here. And thank you to who's going to be sharing with us some thoughts from the Prime Minister. Why I will have a the Javakhashvili State University in Tbilisi. Towards Georgia. The interest that we all look forward as well as development of economic ties with the United States. Მე აქ ვიმყოფები საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის მოწვევით, მათ აინტერესებთ პრემიერ-მინისტრის ვაშინგტონში და ნიუ-იორკში განხორციელებული ვიზიტის შედეგები, გარდა ამისა, რადგან ეს არის სავაჭრო პალატა და ეკონომიკური ორიენტაციის განსაკუთრებით ეს კუთხე, არა მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, არამედ ევროკავშირთან მიმართებაშიც. Ამის თაობაზე მე მექნება აქ მოხსენება დაახლოებით 20 წუთიანი, სადაც აქცენტები გაკეთდება სწორედ ამ მიმართულებით. Მაგრამ რასაკვირველია, მე ამ ვიზიტის პოლიტიკურ მნიშვნელობაზეც ვისაუბრებ. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კავოტო მინისტრი ხდება ამერიკის სავაჭრო პალატის წევრ კომპანიებს, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოება, რომელიც წარმოადგენს უცხოური ინვესტიციებს საქართველოში და ამიტომ მათთვის ძალიან საინტერესო იქნება საგარეო საქმეთა მინისტრის შეფასება მიმდინარე მოვლენების საქართველოს We're very happy to have Minister Panjikidze here at the American Chamber of Commerce to talk about the Prime Minister's trip to Washington, as well as what's going on in Crimea and Ukraine and how that might affect Georgia, especially the Georgian economy, what Georgian businesses can expect moving forward.